А и танамшромлоба исет сфероებზია საუბარი, თავდაცვა, უსაფრთხოება, დემოკრატიზაცია, განათლება, ყველაფერი. მოიცავს არის ვაჭრობა და ეკონომიკა. რა თქმა უნდა, ცალკეულ ჩვენს მეგობარს, ამერიკის შეერთებული შტატებიდან, ეს იქნება კონგრესმენი თუ სენატორი, შეიძლება გარკვეული კითხვის ნიშნები ქონდეს და მათ აქვთ როგორც საქართველოს მეგობრებს ამ კითხვის დასმის უფლება, ისევე როგორც ჩვენ გვაქვს ამ კითხვებზე პასუხის გაცემის და ხედავთ რომ დროთა განმავლობაში ეს კითხვები ნელ-ნელა იხსნება. ცუდი არის ის, რომ პოლიტიკური პროცესიდან გამომდინარე ქვეყნის ინტერესების გათვალისწინების გარეშე ვიღაც ვიღაცები ცდილობენ რომ ეს სტრატეგიული პარტნიორობა პოლიტიკური რაღაცა პროცესების ნაწილი გახადონ, რასაც ვერ მიაღწევენ, იმიტომ რომ სტრატეგიული პარტნიორობა საქართველოს და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის ყველა სახის პოლიტიკურ ან პარტიულ ინტერესზე უფრო მაღლა დგას და ამიტომ ეს ყველას კარგად ესმის, თუმცა დარწმუნებული ვარ, რომ ესეთი მცდელობები გაგრძელდება, მაგრამ ასეთ მცდელობებს შესაბამისი და საკადრისი პასუხი ექნება როგორც საქართველოს მხრიდან, ასევე ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან. თუ შეიძლება რომ ესე გავა. დიახ. საქართველოს შეერთებული ბავშვები დაკავშირებით და ამის შემდეგ ამელოდებიან პომპეოს ანგარიშს თუ როგორ ვითარდება საქართველო და ამის შემდეგ იქნება გადაწყვეტილება დასაბუთებით გადავირები რაიმე რისკებს დას რეებს ლაპარაკობთ ეხლა აი რეებს აი მოიცათ ერთი გაჩი გაგიხსნით ეხლა აგიხსნით ეხლა თქვენს ინტერპრეტაციებს თქვენს არა გავიგე თქვენს ინტერპრეტაციებს ან თავი დაანებეთ, ან ცოტა უფრო ღრმად შეისწავლეთ საგანი. შეხედეთ, აი მარტივად არის. პირიქით ჩვენ მოხარულები ვართ, რომ სახელმწიფო მდივნის მიერ საქართველოში დემოკრატიზაციის პროცესების შეფასება მოხდება. პირიქით ეს ჩვენს ინტერესშია, იმიტომ რომ ამ პროცესებში არავის ჩვენ თვითონ ეჭვი არ გვეპარება. კითხვის ნიშნები, რაც არსებობს, ამასთანაც კომფორტულად გრძნობ თავს, იმიტომ რომ საქართველოში გამოხატვის თავისუფლებიდან, მედია პლურალიზმიდან, ინსტიტუტების განვითარებიდან დაწყებული, საარჩევნო სისტემით დამთავრებული, დემოკრატიზაციას არაფერი და ვერაფერი ვერ დაემუქრება. მარტივი მიზეზის გამო, იმიტომ რომ ქართველმა მოქალაქე თავისუფლების ფასი ძალიან კარგად შეიგრძნო, სამართლიანობის ფასი ძალიან კარგად შეიგრძნო. მედია თავისუფლების და პლურალიზმის ფასა ძალიან კარგად გრძნობს. ეხლა მიხვდება, რას ნიშნავს პროპორციულთან უფრო ახლოს ყოფი საარჩევნო სისტემა, როგორ შეცვლის პოზიტიურისკენ ქართულ პოლიტიკურ კულტურას და ამას უკან ვერავინ ვეღარ დააბრუნებს და რაც უფრო მეტი შეფასებები იქნება საქართველოს სტრატეგიული პარტნიორების მხრიდან, საქართველოს დემოკრატიზაციის კონსოლიდირების პროცესის, ჩვენ მხოლოდ მოხარულები ვართ ამ. რაგიბრუნდებით, აი ესე რიგრიგობით ვარ. რიგრიგობით. თქვენ წაგაკეთეთ ამაზე კომენტარი და თქვით რომ გამოძიებასო პრობლემები აქვს ქვეყანაშიო. ერთხელაც იყო თუ არა ეს აღიარება და ამასთან ერთად აი თქვენ ციყავით შინაგან საქმეთა მინისტრი და სად არის ახლა მთავარი პრობლემა რის გამოც ამდენ საქართველოს საქმესთან დაკავშირებით უფრო და უფრო მეტი კითხვა ჩნდება და პასუხები არ არის. გავიგე, მოდით ასე შევთანხმდეთ. გამოძიებასთან დაკავშირებით მე ვთქვი ზუსტად ის, რასაც ვამბობდი, როცა შინაგან საქმეთა მინისტრი ვიყავი. საქართველოს ჩვენს მარცხაჯულების სისტემას გარკვეული რეფორმირებები ჭირდება. ეს ვთქვი და კიდევ ერთხელ გავიმეორებ. ამას ვაკეთებდი შინაგან საქმეთა სამინისტროში. სისტემური განახლება რაც იყო, ეს იყო სწორედ ის რეფორმების მიმართულება, რომელიც უნდა გაგრძელოს. ხა მოგეხსენებათ, რომ ქვეყანაში ეპიდემიულ კრიზისთან ერთად და გლობალური ეკონომიკური კრიზისი და ყველაფერი ერთად დაემთხვა. ეს ყველაფერი არის გასაგრძელებელი. რა თქმა უნდა, გამოძიების ფუნქციის გამიჯნა არის აუცილებელი იმისთვის, რომ გამოძიების ხარისხი გაძლიერდეს. და კიდე ბევრი რამ არის გასაკეთებელი მარცხაჯულების სისტემაში და ეს ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, ამაზე გეგმების გვაქვს. საკანონმდებლო ცვლილებები მომზადებულია და ეს ყველაფერი განხორციელდება. მე სხვა რამე ვთქვი და აქ ინტერპრეტაციები არ უნდა შევცვალოთ. მე ვთქვი ის, რომ კომუნიკაცია მაშინ, როდესაც მძაფრ პოლიტიკურ პროცესში ვართ და სამწუხაროდ ისევე როგორც სტრატეგიულ პარტნიორთან ურთიერთობა ზოგიერთი პოლიტიკური ძალა იყენებს ქვეყნის საწინააღმდეგოდ, ამ შემთხვევაში
კონკრეტული ოჯახების ტრაგედიას იყენებენ ასევე პოლიტიკური პროცესისთვის და ეს შესაძლებლობა რო არ მივჩეთ ინტერპრეტირების, სხვადასხვა ინტერპრეტირების, რაც ასევე მედიის უფლება ამას არავინ არ კრძალავს. მე ვთქვი რომ ესეთი სივრცეები არ უნდა დარჩეს პროაქტიულად, მაქსიმალურად მეტი ინფორმაცია უნდა მივაწოდოთ მედიასაც და ჩვენს მოქალაქეებსაც. იმისთვის, რომ სივრცე არ დავტოვოთ ინტერპრეტირებისთვის, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც გამოძიება მიმდინარეობს და გამოძიების პროცესი ჯერ დასრულებული არ არის. ეს თქვი და კიდევ ერთხელ გავიმეორებ ამას. ბატონო, ეს რამდენად სერიოზული გამოძიება არის ნაცნობი და რა სიტყვოს? გომელაურის გადადგომასთან მაინც ეს გასაკუთრებელი. შეხედეთ ხალხნა. შინაგან საქმეთა მინისტრის ამოცანა გამოძიების ბოლომდე მიყვანა და დასრულება. არანაირი კითხვის ნიშნები ამასთან დაკავშირებით არ არსებობს. დარწმუნებული ვარ, რომ ერთი საქმეც და მეორეც სრულფასოვნად იქნება გამოძიებული და ბოლომდე იქნება მიყვანული. ეხლა ვიღაც პოლიტიკური მისთვის, რა ქვია, მოღვაწეების მოთხოვნის გამო, როგორ წარმოგიდგენთ, ხე სერიოზულია? არასერიოზულია ეს საქმე. საკმაოდ დიდი ხანია გამოძიებელია, ოჯახი ითხოვს, რომ აქტიურად აგრძელდეს გამოძიება და ანუ ერთგვარად კითხვები აქვს მათ გამოძიების ნაწილთან დაკავშირებით. ასევე, მაგალითად, იგივე შაქარაშვილის საქმე, ბოლო პერიოდის მოვლენები რომ გავიხსენოთ, ასე ვთქვათ, ბაჩალიაშვილის ბურუსით მოცული საქმეა, გარდაცვალება. აი, თქვენ რამდენად საზოგადოება უნდა იყოს იმდენად ინფორმირებული. აქ გარკვეული სივრცე შეიძლება არსებობს და ეს უთხარი მე და ეს გამოსწორდება, იმიტომ რომ თქვენ რასაც აკეთებთ ახლა არის როგორი საკითხია, იცით? მაშინ, როდესაც გამოძიებისგან შეიძლება საზოგადოებას ინფორმაცია არ ყოფნის, აქ მედიაც ამას იყენებს და შემდგომ უკვე ტრაგედიის მსხვერპლების, აი ხარის გამოყენება ხდება გარკვეული ვერსიების განვითარებაში, მაშინ როდესაც ეს გამოძიების ნაწილია და განსაკუთრებით მაშინ, როდესაც გამოძიების პროცესი დასრულებული არ არის. აი მსგავსი სახის პოზიციონირება არის ამორალური. დავით ჭავკვაძის სტრატეგიასთან დაკავშირებით, გერმანიას მოსთხოვა საქართველოს გადმოეცა, თუმცა დეშულმა მისწერა წერილი გერმანიას, რომ ის არის პოლიტპატიმარი. რეალურად გერმანიამ გადმოსცა საქართველოს ეს პატიმარი და ის მსჯავრდებულია, თუმცა ანუ ეს შეფასება, რომ ეს წერილი ნამდვილად არსებობს და ადეიშვილმა ახსენა, რომ ის არის პოლიტპატიმარი და მას არანაირი დანაშაული არ მოუწყეს. იქნება ადეიშვილის პოლიტპატიმარია? იქნება ადეიშვილს? ახლა როგორ შეიძლება ასეთი კითხვების დასმა ხო არსებობს? ეს ხო მე ხო არ ვსაუბრობ კონკრეტულ საქმეებზე, დასრულებულ საქმეებზე, განაჩენ დაყენებულ საქმეებზე. ჩვენს მოქალაქეებს, ადამიანებს ხო მეხსიერება აქვს? რა თქმა უნდა, ჩვენს მოქალაქეებს ხო მეხსიერება აქვს და მსგავსი თემების სპეკულირება არის აბსოლუტურად მიუღებელი. ყველას ყველაფერი ძალიან კარგია. ბატონო, საქართველოს გავლით მოხდა ტექნიკის შედარება სოფლში, რომ შემდეგ მოხდა აზერბაიჯანის კონკრეტული ობიექტების დაზიანება. თქვენ თუ გაქვთ ეს ინფორმაცია, მაგ კუთხეებიც გამოაქვეყნეს, არ არის ეს დადასტურებული ინფორმაცია, ანუ როდის არის ეს პოტენციალი? თუ უშვებთ მასეთი რომ შეიძლება შეიძლება ამ კითხვას აქ აზერბაიჯანული მედია ასევე ამტკიცებს, რომ სლობოდან ტესიჩი იყო ჩართული ამ იარაღის გამოძანაში საქართველოში, რომელიც არის ამერიკის შეერთებული შტატების მიერ სანქცირებული ადამიანი და პოლიტიკურად უფრო პრობლემა იქნება, როგორც ხდებით, ვიდრე სამართლებრივად, იმიტომ რომ ტრანსატლანტიკური და მოდით ასე შევთანხმდეთ. პოლიტიკური პრობლემა საქართველოს, განსაკუთრებით ახლა კონტექსტსაც მივხვდით თქვენ, რასაც საუბრობთ, რა თქმა უნდა არ იქნება, იმიტომ რომ ჩვენს მოვალეობებს ვასრულებთ სრულად საერთაშორისო კანონმდებლობის შესაბამისად. თქვენ რაც ბრძანეთ ახლა, ჯერ ერთი ეს არის მხოლოდ და მხოლოდ მედიით გავრცელებული რაღაც დაუზუსტებელი ინფორმაცია. ეს საყურადღებო ინფორმაცია იქნება მაშინ, როდესაც ეს იქნება ჩვენს ორ ქვეყანას შორის რაღაც მსჯელობის საგანი. აზერბაიჯანსა და საქართველოს შორის სტრატეგიულ პარტნიორობას და ძმობასაც უფრო მეც გეტყვით, არაფერი არ ემუქრება. შეუძლებელია, რომ ამ
უმაღლესი ხარისხის ურთიერთობებს რამე დაემუქროს ეს ერთი მეორე. ეხლა თქვენ რომ მეუბნებით ფოტოზე, ნანახი გაქვთ ეს ფოტო? ხო, ეს არის ჩვეულებრივი სატვირთო მანქანა ყველაფრის გარეშე და ეხლა რა შეიარაღება? დავსრულდეთ. არ არის აქ და მოდით კიდევ ერთხელ ვითხრათ. კიდევ ერთხელ გეუბნებით. კიდევ ერთხელ შეგვიძლია რომ სასწაულს ცოტა ნორმალურად შეიძლება თუ მოიქცეთ. მაცადეთ ერთი წუთი ადამიანს პასუხო. მოგიბრუნდებით მერე თქვენ. რიგრიგობით. ან რაღაც ნომრები დაიჭირეთ, ან რიგზე დაალაგდეთ. შეხედეთ, გავიგეთ, შეხედეთ, როდესაც რაღაც ინტერნეტ გამოცემის გავრცელებული ინფორმაციის საფუძველზე კითხვას მისმევთ. კონტექსტურად ორ სტრატეგიულ ქვეყანას შორის, მოძმე ქვეყანას შორის ურთიერთობების კონტექსში არასწორია. ესეც არის რისკია. ამიტომ გეუბნებით რომ ეს აი მედიას კითხეთ, იმ მედიას კითხეთ. ეხლა წავიდეთ აზერბაიჯანული მედია ავცელა. პირველად ეს ვინც გავცელა. აზერბაიჯანული მედია სხვათაშორის არის სამთავრობო მედია, სწორედ ამ გაჩნდა. და სადაც იქნება სამთავრობო მედია? დასტურაფსო სერბეთიდან გამოიგზავნა. რას ნიშნავს სამთავრობო მედია? არის ზოგიერთი სამთავრობო მედია. არა, აზერბაიჯანის სამთავრობო მედია. მოდით ასე შევთავაზოთ. შეგვიძლია რომ მოდით ასე შევთავაზოთ. მოდით ასე შევთავაზოთ. მოდით ასე შევთავაზოთ. რა არ ყოფილა საქართველოს? საქართველოს სატრანზიტო ქვეყანაა რა. ეჭვგებარება? კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით, რაზეც ჩვენმა კოლეგამ უკითხა. მოდით ასე შევთავაზოთ. საქართველოს და აზერბაიჯანს შორის არანაირი გაუგებრობა არ არსებობს. ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორობას ძმობას არაფერი არ ემუქრება და ამასთან ერთად საქართველოს როგორც ყველა სახის სატრანზიტო პოლიტიკა პირველ რიგში არის განსაზღვრული ქვეყანაში და პირველ რიგში რეგიონში სტაბილურობის დაცვის მიზნით. ბოლო შეკითხვა ფრონტზე.